ჩვენ გუშინ კლამდეც ჰქონდა ინფორმაცია, რომ პროკურატურაში მიდიოდა ზეწოლა პიროვნებაზე, რომლის სახელი და გვარიც არის გურამ ცხადაძე. ეს პიროვნება არის კრიმინალი, რომელიც იმყოფება პირობითი სასჯელის ქვეშ. მასთან სამსახურებრივი საქმიანობა, მაშინ როდესაც მუშაობდი პოლიციის დაწესებულებაში, ქონია. მან არაერთხელ ისურვა პირადად, რომ მისი პირობითის მოხსნის საფასურად გაეკეთებინა ნებისმიერი ქმედება. მათ შორის იგი მზად იყო ნებისმიერი ადამიანისთვის ნებისმიერი რამე დაებრალებინა საღამოს საათებში. პროკურატურაზე გაფორმებული ნომრიდან, ეს ნომერი არის 577-28-9502, ჩემს კუთვნილ მობილურ ტელეფონზე შემოვიდა ზარი, სადაც ტექსტი იყო ესეთი: ვარ ქალაქ თბილისის პროკურატურის გამომძიებელი გურამ ცხადაძე, საჩივარი რომელიც გაქვს შემოტანილი გიორგი ონიანზე, ხო იცი, ბოლომდე უნდა მივიყვანოთ და რაც საჭიროა ის უნდა გავაკეთოთ, რასაც მოყვა რაღაც ისეთი სიცილი. როდესაც მე შევეცადე გამერკვია თუ რატო იყო ესეთი ზარი და რატო შემოვიდა ეს ჩემთან და არა თუნდაც გურამ ცხადაძესთან, თუ რამის ამდაგვარს აპირებდნენ და თუ ეს არ იყო პოლიტიკური ზეწოლა ან დაშინების ბრძოლა, მათ ტელეფონი გათიშეს. დღის განმავლობაში მე გადაურეკე ამ ადამიანს, რომელმაც დღესაც დაადასტურა, რომ არის პროკურატურის გამომძიებელი. უბრალოდ უარყო ის, რომ მისი დანარეკი იყო გუშინ და განაცხადა, რომ ალბათ მისმა რომელიმე თანამშრომელმა დარეკა ჩემთან, მაგრამ ამავე დროს კიდევ ერთხელ დაამატარო რა საუბარში, რომ რა შენ არ ახარ გურამ ცხადაძე და ამ საუბრის ვიდეო ჩანაწერი არსებობს. ამავე დროს მან არისურვა თავის ვინაობის გამხელა, მხოლოდ და მხოლოდ შემოიფარგა თანამდებობაზე საუბრით. Ну, მე მიმართავ ბატონ კბილაშვილს და ქალბატონ წულუკიანს თხოვნით, გაერკვიონ თუ რა ზარი იყო ეს, რას ემსახურებოდა. მე მინდა პასუხი თუ რა იყო ეს, და ეხა ერთადერთი რაც ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანს აზრად მოგივიდეს, უარყოფელს, ეს არის რომ ჩემი აქტივობა, რაც მე ვანხორციელებ ამ ბოლო 2-3 წლის განმავლობაში არის მიუღებელი.